გამარჯობა. შეიძლება ერთი წუთი? გამარჯობა. შეგიძლიათ მითხრათ ყველაზე უცნაური საშუალება, რითიც ჩამოსრიალებულ ხართ? მე პირადად არ ვსრიალებ. მართალი გითხრათ, მე საერთოდ არ ჩამოსრიალებულ ვარ. ჩემ შვილებს ვასწავლი ეხლა და ძალიან მინდა ისწავლო. სოფელში ცელოფნის პარკებით. ალბათ პარკით. რამდენი ხნის წინ? 30 წლის უკვე ალბათ მეტი შეიძლება. ცელოფანი. უწყებიგიანი ცელოფანით ჩამოვსრიალებულ ვართ მაგალითად. არ ყოფილა პრობლემა. დიდი სიამოვნებით რამეთ ჩამოვსრიალდებოდი, უცნაური რამეთ. აი მაგალითად მანქანის კოვრიკით. პარკი. რატო? რავი, ბავშვებთან ერთად რა. დიდი ხნის წინ? არც ისე. ბავშვებს რო უსწორდებათ, დიდი ხანი არ ჭირდება მაგას. გამარჯობა. შეგიძლიათ მითხრათ ყველაზე უცნაური საშუალება, რითიც ჩამოსრიალებულ ხართ? ჯერჯერობით ციგა არ მიყვარს სრიალი. ისე რამე უცნაურით ჩამოსრიალებას არ გეგმავთ? ჯერჯერობით არა ვნახოთ. ხარ ტრაკი. ტრაკი არის სასახად ყველაზე უცნაური საშუალება. ხშირად სრიალებთ ხოლმე? აი ახლაც ტრაკით ვაპირებ. თქვენ? მეც.